იდეალური აირის მდგომარეობის განტოლება. ამოცანა 477. ნივთიერების რაოდენობა აირში თუ 200 კილოპასკალი წნევისა და 240 გრადუსი ტემპერატურის პირობებში მისი მოცულობა არის 40 ლიტრი. ჩავწეროთ მოცემულობა, ესე იგი წნევა არის 200 კილოპასკალი, ესე იგი ეს არის 200 10-ის მესამე ხარისხად პასკალი. ანუ ეს არის 2 10-ის მეხუთე ხარისხად პასკალი. და ტემპერატურა აქ პირდაპირ კელვინებში არის მოცემული 240 კელვინია. ხოლო მოცულობა არის 40 ლიტრი. ეს არის 40 10 მინუს მესამე ხარისხად მეტრ კუბი, ან 4 10-ის მინუს მეორე ხარისხად მეტრ კუბი. რამდენი არის ნივთიერების რაოდენობა ესეთ აირში? ესე იგი ნივთიერების რაოდენობა ნიუთი აღინიშნება. ნივთიერების რაოდენობა არის ან მასა შეფარდებული მოლურ მასაზე, ან მოლეკულების რაოდენობა შეფარდებული ავოგადროს რიცხვზე. განტოლება არის ესეთი: PV არის ნიუ RT, სადაც R არის უნივერსალური გაზური მუდმივა. აქედან ნიუ არის PV შეფარდებული RT-სთან. აქედან გამოთვლით თქვენ თვითონ. 478. რას უდრის 20 ლიტრი ტევადობის ბალონში შეკუმშული ჰაერის წნევა, თუ ტემპერატურა 12 გრადუს ცელსიუსია, მასა კი 2 კილოგრამი. ეს იგი მოცულობა არის 20 ლიტრი, ანუ ეს არის 2 10 მინუს 2 ხარისხად მეტრ კუბი. ტემპერატურა არის 12 გრადუს ცელსიუსი, ეგ უნდა გადავიყვანოთ კელვინებში. მასა არის 2 კილოგრამი და ეს არის ჰაერი. ჰაერის მოლური მასა არის 29 10 მინუს 3 ხარისხად კილოგრამი მოლზე. კილოგრამი მოლზე. გვეკითხებიან წნევა რისი ტოლი არისო. პირველ რიგში ტემპერატურა უნდა გადავიყვანოთ. ეგ არის ტეპატარას პლუს 273, ანუ 12 პლუს 273, ეს არის 285 გრადუს კელვინი. დანარჩენი ყველაფერი გადაყვანილი გვაქვს. ამიტომ PV ეს არის M შეფარდებული μ-ზე RT და წნევას აი ამ ფორმულიდან ვიპოვით. M RT შეფარდებული μ-ზე და V-ზე. კარგით, 479 ამოცანა. იპოვეთ 64 კუბური მეტრი ბუნებრივი საწვავი გაზის მასა. მოცულობა მითითებულია ნორმალური პირობებისათვის, თუ მისი მოლური მასა მეტანის მოლური მასის ტოლია. ესე იგი, ფორმულა არის CH4. ეს არის მეტანის ქიმიური ფორმულა. აქედან შეგვიძლია μ დავადგინოთ. μ არის ესე იგი 12 პლუს 4 გამრავლებული 10 მინუს 3-ზე კილოგრამი მოლზე. მოცულობა არის 64 მეტრ კუბი. ნორმალური პირობების ქვეშ იგულისხმება წნევა არის 1 ატმოსფერული წნევის ტოლი, დაახლოებით ეს არის 10-ის მეხუთე ხარისხად პასკალი, ხოლო ტემპერატურა არის ესე იგი 0 გრადუს ცელსიუსი. კელვინებში
ეგ იქნება 273 გრადუს კელვინი. და რას უდრის გაზის მასაო. M არის კითხვის ნიშანი. ნუ P არის P გამრავლებული V-ზე არის M μ-ზე RT. აქედან მასას ვიპოვით PV μ-ზე გაყოფილი RT-ზე. ნუ აი რიცხვებს შევიტანთ აქედან. 480 ამოცანა. 20 გრადუს ცელსიუსი ტემპერატურისა და 100 კილოპასკალი წნევის პირობებში 1,45 მეტრ კუბი მოცულობის ჰაერი გადაიყვანეს თხევად მდგომარეობაში. რა მოცულობას დაეკავებს თხევადი ჰაერი, თუ მისი სიმკვრივე 861 კილოგრამი მეტრ კუბის ტოლია. ნუ ჩავწეროთ მოცემულობა. ტემპერატურა არის 20 გრადუს ცელსიუსი, ეს ბარემ კელვინებში გადავიყვანოთ, ეს არის ტემპერატურას პლუს 273, ანუ გამოვა 293 გრადუს კელვინი. წნევა P არის 100 კილოპასკალი, ანუ 10 ხარისხად პასკალი. მოცულობა არის 1,45 მეტრ კუბი. ხო, და მე გადაიყვანეს თხევად მდგომარეობაში და თხევად მდგომარეობაში მისი სიმკვრივე არის 861 კილოგრამი მეტრ კუბზე. და რა მოცულობას დაიკავებს, ესე იგი V' არის კითხვის ნიშნის ტოლი. ნუ თავიდან უნდა გავიგოთ რა მასის იყო ესე იგი ეს გაზი და ეს მასა არსად არ გაქრება. უბრალოდ ეს ჰაერი გადავა თხევად მდგომარეობაში. ესე იგი თავდაპირველ მასას, რომელიც არ შეიცვლება, პოულობთ ფორმულით PV არის M μ-ზე RT. ესე იგი μ ჰაერისა არის 29 მინუს 3 ხარისხად კილოგრამი მეტრ მოლ კუბზე, მოლზე. და აქედან მასას ვიპოვით. მასა არის PV M μ-ზე შეფარდებული RT-ზე. მე ახლა ეს მასა გადავა თხევად მდგომარეობაში და ახლა ამისთვის შეგვიძლია დავწეროთ რომ უკვე როცა თხევადი არის ესე იგი გამრავლებული V'-ზე. აქედან V' იქნება M შეფარდებული როზე. ანუ შევიტანოთ ესე იგი PV μ რო RT. აი აქ უნდა შევიტანოთ ყველა რიცხვები და მივიღებთ რა მოცულობას დაიკავებს ეს აირი. 491 ამოცანა. რა ტევადობის ბალონია საჭირო 50 მოლი აირის შესანახად, თუ ცნობილია რომ 360 გრადუს კელვინზე მაქსიმალური ტემპერატურაზე წნევა არ უნდა აღემატებოდეს 6 მეგაპასკალს. ესე იგი ნივთიერების რაოდენობა არის 50 მოლი. ტემპერატურა არის 360 კელვინი. წნევა არის ესე იგი 6 მეგაპასკალი. ანუ 6 10 ხარისხად პასკალი. და რა მოცულობის იქნება ესე იგი ის ჭურჭელი, სადაც ეგეთი მახასიათებლების გაზი გვექნება. ნუ წერთ ფორმულას PV, ეს არის ნიუ RT, აქედან მოცულობა იქნება ნიუ RT შეფარდებული P-სთან. აქედან დავადგენთ ყველაფერს, რაც გვჭირდება. ნუ მოცულობას გთხოვენ. 492 ამოცანა. ერთნაირ ბალონებში ერთსა და იმევე ტემპერატურაზე ტოლი მასის წყალბადი არის, ესე იგი H2 და ნახშირორ
ჟანგია CO2 რომელი აირის წნევა იქნება მეტი და რამდენჯერ ეს იგი აქ ტემპერატურები ერთნაირი არის T1 უდრის T2-ს და უდრის T-ს და ერთდაიგივე ბალონში რადგან არის მოცულობებით სტოლი არის V1 უდრის V2-ს უდრის V-ს რომლის წნევა არის მეტი ნუ მოდით P2-ს შევაფარდოთ P1-ს ნუ მოდით P1 V არის M-ი ხო მასებით სტოლი არისო ეს იგი M1 უდრის M2-ს უდრის M-ს M-ი μ1 RT P2V-ზე არის M-ი μ2 RT ნუ თუ შევაფარდებთ ეს იგი ამ განტოლებებს ერთ მეორეზე P2 PR-ზე იქნება μ1 μ2-ზე ნუ μ1 ეგ იყოს თქვათ ჟანგბადი ისა მოდიში წყალბადი ესე იგი ეს არის 2 10 - 3 ხარისხად μ2 არის C არის 12 პლუს 2-ჯერ 16 ესე იგი 22 10 - 3-ზე ანუ ეს გამოვა 44 10 - 3-ზე ნუ ახლა ამას ადვილად გავიგებთ μ1 და μ2 აქ რო შევიტანოთ ოთხას 93 ამოცანა 77 სურათზე ნაჩვენებია 1 მოლის აირის იზოთერმა 260 კელვინის ტემპერატურაზე ააგეთ ერთ ნახაზზე იზოთერმები 1 მოლის აირისთვის 390 კელვინზე და 2 მოლის აირისთვის 260 კელვინზე. ხო, ნუ მოდით ნახოთ, ესე იგი აქ რა არის ჯერ მოცემული. ნივთიერების რაოდენობა არის 1 მოლი, ტემპერატურა არის 260 კელვინი. ხო, და ეს არის იზოთერმა. ეხლა გთხოვენ რომ ავაგოთ ნიუ პირველი იყოს 1 მოლი ისევ ნუ აქ 1 მოლია მოლი 1 მოლი ტემპერატურა არის 390 კელვინი და მეორე სურათი უნდა ავაგოთ ესე იგი 2 მოლისათვის ნიუ არის 2 მოლი ხოლო ტემპერატურა T2 იყოს იგივე რაც თავიდან იყო 260 კელვინი. ხო, ნუ ახლა სურათს რო შევხედოთ, ესე იგი ნახეთ აქ არის რა? წნევის მოცულობაზე დამოკიდებულება. ეხლა აქ ნახეთ რა მდგომარეობა არის. თუ იზოთერმაზე არის ლაპარაკი. იზოთერმა ნიშნავს, რომ ტემპერატურა მუდმივი არის. ესე იგი PV არის ნიუ RT. ახლა შეხედეთ იზოთერმას ისთვის აქვს, რომ მოცემული მასის აირისთვის, ნუ ნიუ ცხადია მუდმივი არის, რადგან მასა არ იცვლება და ნივთიერების გვარობა არ იცვლება, R არ იცვლება და T არ იცვლება. ესე იგი, აი ეს სიდიდე არის კონსტანტა იზოთერმისათვის. ეხლა აქ რო იხატება ეს ჰიპერბოლა, მაგას ისთვის აქვს, რომ აი ნებისმიერი, აი თქვა წერტილი რო ავიღოთ, რო დაუშვათ პერპენდიკულარები წნევის ღერძზე და მოცულობის ღერძზე, P-ს იქნება აი ეს სიდიდე, V არის ეს სიდიდე, ხო? P-ს V-ზე ნამრავლი არის აი ეს ფართობი. აი ისე არის მოწყობილი ეს, რომ ესე იგი ყოველთვის ეს ფართობები უცვლელი არის. ახლა მოდით ვნახოთ ახლა აქ რამდენი არის მაგ სურათზე მაგ ფართობის ტოლი. ახლა ყველაზე კარგად გამოდის ესე იგი თქვა ტემპერატურის თქვა თუ 2 ერთეულს თუ ავიღებთ აქ რა. ტემპერატურის თქვა 2 ერთეულს თუ ავიღებთ გრაფიკზე აი აქა
მაშინ ნუ არ ვიცი რა არა მოდიში ტემპერატურა იყო მოცულობის 2 ერთეულს თუ ავიღებთ ესე იგი აქა ესე იგი V თუ არის 2 ერთეულის ტოლი წნევა გამოდის 1 2 3 4 ერთეულის ტოლი ასე რომ PS V-ზე ნამრავლი არის 8 ტოლი ესე იგი აი ამ შემთხვევისთვის არის მოცემული ეს ნახაზი ეხლა ჩვენ თუ ავიღებთ თქვათ იგივე 1 მოლ აირს მაგრამ ტემპერატურას სხვას ავიღებთ ესე იგი ახალი იზოთერმისთვის გვექნება PV არის ნიუ იგივე არის R T პირველი ეხლა რო გავყოთ ეს ნიუ R T პირველი ძველ მნიშვნელობაზე ნიუ R T-ზე ეს იქნება ნიუერი გაიკვეცება T პირველი არის 390 ეს არის 260 ესე იგი ნუ ესენი გაიკვეცება ესე იგი 130-ზე იკვეცება ესე იგი SS და SS აქ არის 2 აქ არის 3 ანუ 3 მეორედი არის ესე იგი მასადამე აი ამ ახალი ფართობი უნდა იყოს 3 მეორედის ტოლი ესე იგი 3 მეორედი რომ 8-ზე გავამრავლო 2 და 4 გაიკვეცება ესე იგი უნდა ავიღო 12 მარსადამე ახლა 12 რო ავიღო ნახეთ აი თუ ეს მქონდა თქვა ეს თუ 2 ერთეული იყო და აქ ასე თქვა მაქვს 4 ერთეული როგორც მე წეგან თქვა გადავთვალე არა 1 2 1 2 3 4 ეხლა უნდა იყოს ესე იგი ჯამში უნდა გამომივიდეს 18 ამიტომ ეს 6-ზე ავა სადღაც ესე იგი ეს თორე ეს სადღაც აი აქ 6 იქნება ნუ ეს მაღლა იქნება განლაგებული თქვა ისეთნაირად რომ აი ეს ფართობი აი ეს გამრავლებული ამაზე ან ეს გამრავლებული ამაზე უნდა გამოვიდეს 12-ის ტოლი ეხლა მეორე შემთხვევაში რა გვაქვს ესე იგი ნივთიერების რაოდენობა ორჯერ მეტი გვაქვს ესე იგი ნიუ 2 RT ხოლო ტემპერატურა იგივე არის რაც თავიდან იყო PV არის ნიუ RT ასე რომ ახალი ფართობი ნიუ 2 RT შეფარდებული ძველ ფართობთან ნიუ RT-სთან ხო მოგცემს ეს 2 R-თან და იქნება 2-ის ტოლი ეხლა მე მასადამე ახალი ფართობი ისეთნაირად უნდა დავხოტო რომ ფართობი იყოს ესე იგი 16-ის ტოლი ადრე თუ 8 იყო ეხლა ახალი ფართობი იქნება 16-ის ტოლი მასთან მე ისე უნდა გავავლო ეხლა ეს ჰიპერბოლა რომ აი ამის ნამრავლი თქვა აი ამ გვერდების ნამრავლი ერთმანეთზე უნდა იყოს 16-ის ტოლი ნუ ეს ასე თქვა სურათი შეგვიძლია დავხატოთ ეს უფრო მაღლა იქნება ვიდრე წინა 2 რატო იმიტომ რომ ამის ფართობი 16 არის აი წინა შემთხვევისა 12-ია და სუსაწყისი შემთხვევა იყო ის 8-ის ტოლი იყო კარგით ახლა 494 ამოცანა საწყის მდგომარეობაში 320 გრამი მასის ჟანგბადის წნევა იყო 83 კილოპასკალი. ტემპერატურის 100 კელვინით გადიდებისას ჟანგბადის მოცულობა 50 ლიტრით გაიზარდა. წნევა გახდა 93.6 კილოპასკალი. განსაზღვრეთ აირის საწყისი მოცულობა და ტემპერატურა. ჩავწეროთ ჯერ მოცემულობა. ესე იგი მასა ჩვენ გვქონდა 320 გრამი, ანუ 0,32 კილოგრამი. ჟანგბადი იყო. ჟანგბადი, ესე იგი ფორმულა არის O2, ესე იგი μ ვიცით, გამოვა 32 10 minus 3 კილოგრამი მოლზე. ხო, საწყისი წნევა პირველი იყო
83 კილოპასკალი, ანუ 83 10-ის მესამე ხარისხად პასკალი. ხო, ეხლა ტემპერატურა გავზარდეთ 100 კელვინით, ესე იგი დელტა T არის 100 კელვინი. ჟანგბადის მოცულობა გაიზარდა 50 ლიტრით, ესე იგი დელტა V არის 50 10 - ხარისხად მეტრ კუბი. ხოლო წნევა P2 გახდა 99.6 კილოპასკალი. ანუ 99.6 10-ის მესამე ხარისხად პასკალი. განვსაზღვროთ უნდა აირის საწყისი მოცულობა და ტემპერატურა. T პირველი უდრის კითხვის ნიშანს და V პირველიც უდრის კითხვის ნიშანს. მოდი დავწეროთ ამ აირის მდგომარეობის განტოლება პირველ საწყის მდგომარეობაში. ესე იგი P პირველი, V პირველი არის M შეფარდებული μ-ზე R T პირველი. ეს იყო საწყისი მდგომარეობა. მერე რა ქნეს, ესე იგი ტემპერატურა გაზარდეს დელტა T-ი და მოცულობა გაიზარდა დელტა V-ი. წნევაც შეიცვალა, მასა არ შეცვლილა და ნივთიერების გვარობაც არ შეცვლილა. ესე იგი მეორე მდგომარეობაში დავწეროთ P2 V პირველს პლუს დელტა V, ეს არის ნაზრდი მოცულობის, არის M μ-ზე R T პირველი პლუს დელტა T. ესე იგი ეხლა ამ გამოსახულებებში აქ და აქ უცნობი არის V პირველი და T პირველი. მოდით რა ვქნათ, იცით, აი V პირველი აქედან განსაზღვროთ. ესე იგი V პირველი არის M μ-ზე R T პირველი შეფარდებული P პირველზე და შევიტანოთ ამ მეორე ფორმულაში. P2 V პირველის ნაცვლად შემაქ M μ-ზე R T პირველი შეფარდებული P პირველთან პლუს დელტა V, ეს არის M μ-ზე R T პირველს პლუს დელტა T. ეხლა ამ გამოსახულებაში უცნობი გვაქვს მარტო T პირველი. გავხსნათ ესე იგი ეს ჭრილები. მექნება P2 გაყოფილი P პირველზე M μ-ზე R T პირველი პლუს P მეორე დელტა V-ზე უდრის M μ-ზე R T პირველი პლუს M μ-ზე R დელტა T. აი ეს წევრი გადავიტანოთ მარცხნივ, ხოლო ეს გადავიტანოთ მარჯვნივ. რაღაცების T პირველი შემიძლია გავიტანო, უпростоრად შემიძლია გავიტანო M μ-ზე R T პირველი გადატანის მერე. ესე იგი M μ-ზე R T პირველი აქ მექნება P2 შეფარდებული P-ზე -1. ეს ტოლი არის M μ-ზე R დელტა T-ს minus P2 დელტა V-ზე. ეხლა აქედან უკვე T პირველი შემიძლია დავადგინო. აი აგერ დავწერ T პირველი უდრის ეგეთი რამე არის M μ-ზე R დელტა T-ს minus P2 დელტა V გაყოფილი M μ-ზე R P2 შეფარდებული P-ზე -1. ეხლა T პირველს როცა დავადგენ, მერე აი ამ T პირველს შევიტან აქა და ამით ესე იგი V პირველსაც გამოვთვლი. მოკლედ ეს ამოცანაც გაკეთებულია რიცხვებით თქვენ თვითონ გამოთვალეთ. ოთხას 95 ამოცანა. აირის ტემპერატურა ბალონში 15 გრადუს ცელსიუსია.
რამდენჯერ შემცირდება აირის წნევა, თუ მასში 40% გარეთ თუ მისი 40% გარეთ გამოვა, ტემპერატურა კი 8 გრადუსით შემცირდება. ჩავწეროთ ეს იგი მოცემულობა. საწყისი ტემპერატურა T1 იყო 15 გრადუს ცელსიუსი. მოცულობა არ იცვლება, ვერ არის კონსტანტა. მაგრამ 15% მასის გარეთ გამოვიდა, ესე იგი დელტა M არის 15%. ნუ ახლა რისი რაც იყო 15% M პირველის, ესე იგი ეს რაც გარეთ გავიდა. ნუ ეს ფაქტურად არის გარეთ გასული არის 0.15 M პირველის. ასე რომ რაც დარჩება M2 არის M პირველს მინუს 15% კი არა 40% ბოდიში 40% გავიდა 40% 0.4 0.4 ეს M1 მინუს 0.4 M1-ისა ანუ 60% დარჩა 0.6 M პირველის დარჩა. ხო, ტემპერატურა შემცირდა 8 გრადუს ცელსიუსით, ესე იგი დელტა T არის 8 გრადუს ცელსიუსი, რამდენითაც შემცირდა ტემპერატურა. ხო, რამდენჯერ შემცირდება აირის წნევა, ესე იგი P2-ის P1-თან შეფარდებას გთხოვენ. ხო, ნუ ჯერ პირველ რიგში გადავიყვანოთ ეს T1 რო იყო 15 გრადუს ცელსიუსი, ესე იგი კელვინებში ეს არის 15 პლუს 273 გრადუსი. ანუ ეს გამოდის 288 გრადუს კელვინი. ტემპერატურა თუ 8 გრადუსით შემცირდა, ესე იგი საბოლოო ტემპერატურა გახდა 7 გრადუს ცელსიუსი. ესე იგი T1 ეგ არის და T2 ეს არის 7 გრადუს ცელსიუს პლუს 273, ან ეს გამოდის 280 გრადუს კელვინი. ხო, ჩავწეროთ ესე იგი მდგომარეობის განტოლება. ესე იგი P1 V-ზე არის M1 μ R T1. P2 V-ზე არის M2 μ R T2. შევაფარდოთ P2 P1-ზე, გვექნება M2 M1-ზე, T2 T1-ზე. ნუ კიდე P2 P1-ზე ტოლი გამოვა, M2 არის 0.6 M1 გაყოფილი M1-ზე, T2 T1-ზე. აქ M-ები გაიკვეცება, გამოვა 0.6, T2 არის 280, შეფარდებული 288-ზე. აი ესეთნაირად, ნუ ეს რიცხვი გამოთვალეთ, ესეთნაირად შეიცვლება წნევა. 486 ამოცანა. ვენერას ზედაპირზე ტემპერატურა 750 კელვინია. წნევა კი 9120 კილოპასკალი. გამოთვალეთ პლანეტის ატმოსფეროს სიმკვრივე ზედაპირთან ახლოს. ჩათვალეთ, რომ ატმოსფერო ნახშირ ორჟანგისგან შედგება. CO2. ესე იგი μ არის 12 პლუს 32 10 მინუს 3-ზე. წნევა არისო 9120 კილოპასკალი, ანუ 9120 10-ის მესამე ხარისხად პასკალი. ტემპერატურა არისო 750 კელვინი. გვეკითხებიან, როგორი სიმკვრივე აქვსო, ესე იგი აი ამ ატმოსფეროს. ნუ ჩავწეროთ ფორმულა მდგომარეობის განტოლება იდეალური აირის, PV არის M μ-ზე R T,
M-ი არის ρ გამრავლებული V-ზე, ამიტომ PV არის ρ გამრავლებული V-ზე μ-ზე RT, ეს V-ები გაიკვეცება და მივიღეთ ფორმულა P არის ρ გაყოფილი μ-ზე RT. აქედან ρ შეგვიძლია დავთვალოთ. ρ არის P μ-ზე RT. ყველა სიდიდე აქ მოცემული გვაქვს და ესე იგი ამ სიმკვრივეს აი ამ ფორმულით გამოვთვლით. ოთხას 97 ამოცანა. რამდენჯერ განსხვავდება ერთნაირ პირობებში მეტანის CH4 სიმკვრივე ჟანგბადის O2 სიმკვრივისაგან. მეტანის μ1 არის C არის 12 პლუს 4 10 მინუს 3 ხარისხად, ხოლო μ2 არის 32 10 მინუს 3 ხარისხად. ეს არის კილოგრამი მოლზე. კილოგრამი მოლზე. ახლა შეიძლება დავთვალოთ, ეს არის 16 10 მინუს 3 ხარისხად. კილოგრამი მოლზე. რამდენჯერ განსხვავდება სიმკვრივეებიო. ρ2 შეფარდება ρ1-თან. ერთნაირ პირობებში. ერთნაირი პირობები ნიშნავს, რომ წნევები ერთნაირი არის და ტემპერატურებიც ერთნაირი არის. ამას პეთი აღნიშნავს საერთო წნევას და საერთო ტემპერატურას ტეთი. როგორც წეგან გამოვიყვანეთ ფორმულა, მოდით კიდე ერთხელ გამოვიყვანოთ, PV არის M μ-ზე RT. ახლა ორივე მხარე მოცულობაზე რო გავყო, P მექნება აქ M-ი გაიყოფა V-ზე, დავწეროთ M μ-V RT და ეს არის ρ. ასე რომ წნევისთვის მივიღეთ ρ μ-ზე RT. ასე რომ რ-ისთვის ფორმულა გვაქვს P μ შეფარდებული RT-ზე. ჩავწეროთ ესე იგი ეს ორივე ნივთიერებისთვის ρ1 არის P μ1 RT, ρ2 არის P μ2 RT. ასე რომ ρ1-ის ρ2-თან შეფარდება გამოვა μ1-ის μ2-თან შეფარდების ტოლი. ეს არის პასუხი. აქ რიცხვებს შევიტანთ. 492 ამოცანა. ცნობილია ჰაერის სიმკვრივე ნორმალურ პირობებში. იპოვეთ მისი მოლური მასა. ესე იგი, ნორმალური პირობების ქვეშ იგულისხმება, რომ წნევა არის 1 ატმოსფერული წნევის ტოლი, ეს დაახლოებით არის 10 პასკალი. ხოლო ტემპერატურა არის 0 გრადუს ცელსიუსი. ანუ 273 გრადუს კელვინი. და გვეკითხებიან იპოვეთო მოლური მასა აქედან, აი მონაცემებიდან, თუ ვიცითო ჰაერის სიმკვრივე, ρ ცნობილი არის. ფორმულა არის P არის ρ μ-ზე შეფარდებული RT-ზე და აქედან μ შეგვიძლია ვიპოვოთ არის P RT შეფარდებული რ-სთან. აქედან გამოვთვლით მოლურ მასას. 499 ამოცანა. ზაფხულის ერთ-ერთ დღეს ბარომეტრი უჩვენებს 730 მმ ვერცხლის სვეტის წნევას. თერმომეტრი კი 30 გრადუს ცელსიუსს. ზამთრის დღეს კი ამ ხელსაწყოების ჩვენება ასეთი იყო. წნევა 780 მმ ვერცხლის სვეტის, ტემპერატურა -30 გრადუს ცელსიუსი. შეადარეთ ჰაერის სიმკვრივეები. ახლა აქ უბრალოდ რაზე არის ლაპარაკი, რომ წნევა, P პირველი იყო 730 მმ ვერცხლის წყლის სვეტი. ეს როგორ უნდა გადავიყვანოთ, ესე იგი
წნევის ფორმულა ვერცხლისწყლის სვეტისათვის ეს არის რო ვერცხლისწყლისა ჟ-ზე და h-ზე. ესე იგი რო ვერცხლისწყლის არის 13.610-ის მესამე ხარისხად, ჟ არის 10 და h არის ახლა ამ შემთხვევაში 730, ანუ 0.73. ეს იქნება p პირველი წნევა. p მეორე წნევა არის ანალოგიური ფორმულით სარგებლობთ. აი p მეორე არის 780 მილიმეტრი ვერცხლის წყლის სვეტის წნევა. ესე იგი არის 13.610 გამრავლებული 10-ზე და 0.78-ზე. ხო, ეს კიდე 10-ის მესამე გამომჩა, 10-ის მესამე და კიდე ჟ-ზე 10-ზე. აი ეს რიცხვები უნდა გამოთვალო და წნევებს მიიღებთ პასკალებში. ხო, და წნევის ფორმულა არის ეგეთი, p არის რო μ შეფარდებული r t-სთან და სიმკვრივეები, ის იგი რო პირველი არის p პირველი r t შეფარდებული μ-ზე, რო მეორე არის p მეორე r t შეფარდებული μ-ზე. ნუ t პირველი t მეორე. ახლა t პირველი იყო 273 პლუს 30 გრადუსი, ზაფხული რადგან არის, ესე იგი ეს გამოვა 303 კელვინი, t მეორე არის 273 მინუს 30, ეს არის 253 გრადუს კელვინი. და აქედან შეიძლება გავიგოთ ჩვენ სიმკვრივეები, მაგრამ ნუ აქ შედარებას გთხოვენ, ამიტომ რო 2-ის რო 1-თან შეფარდება, ეგ იქნება p2 t2 შეფარდებული p პირველ t პირველთან. აი აქ შეიტანთ რიცხვებს. მეათე ამოცანა. თხელი ქაღალდისგან დამზადებული V არის 0.1 მეტრ კუბი მოცულობის სფერო ავსებულია 340 გრადუს კელვინის ტემპერატურის ცხელი ჰაერით. გარემოს ტემპერატურა 290 კელვინია. წნევა სფეროს შიგნით და ატმოსფერული წნევა ერთნაირია და 100 კილოპასკალის ტოლია. ქაღალდის გარსის m მასის რა მნიშვნელობისათვის აფრინდება სფერო. ჩავწეროთ მოცემულობა, ესე იგი V არის 0.1 მეტრ კუბი, ეს არის სფეროს მოცულობა T2, ესე იგი შიგნით მყოფი ჰაერის ტემპერატურა არის 340 გრადუს კელვინი, გარემოს ტემპერატურა არის 290 გრადუს კელვინი, ხოლო წნევა შიგნით და გარეთ p1 უდრის p2-ს და უდრის 100 კილოპასკალს, ანუ 10-ის მეხუთე ხარისხად პასკალს. ნუ ჰაერი არის, ესე იგი შიგნითაც და გარეთაც და რა მასის შემთხვევაში აფრინდებაო, ესე იგი ეს ნუ ჰაერი არის, ესე იგი აქ შიგნითაც და გარეთაც. აი მოდით დავხატოთ ესე იგი ეს სურათი, ნუ მოკლედ სიტუაცია ესეთი არის. ეს არის ის სფერო, ქაღალდის სფერო. გითხრეს რომ ძალიან თხელი არისო. ეხლა ამ თხელი რადგან არის, იგულისხმება რომ ჩვენ ასე ვთქვათ მაგის მოცულობას მხედველობაში არ მივიღებთ. ეხლა სინამდვილეში ეს რო აფრინდეს, ნუ ეხლა აქ ცხადია შიგნით ჰაერი არის. ეხლა რო აფრინდეს ამომგდები ძალა, რაც ამაზე მოქმედებს, ესე იგი ოდნავ მეტი უნდა იყოს, ვიდრე ესე იგი სიმძიმის ზალა mg. ეხლა სიმძიმის ზალა, მოდი m დიდი ჟ-ი აღვნიშნოთ. სიმძიმის ზალას რა ქმნის? ქმნის ესე იგი შიგ მყოფი ჰაერის მასა, ესე იგი ეს არის m ჰაერისა ჟ პლუს აი ამ ქაღალდის
ნივთიერების, ესე იგი, მასა პლუს mg. ხო და აი ამის ტოლი უნდა იყოს, ესე იგი, m დიდი g ტოლი თუ არის, ესე იგი, f ამონგდებით ძალა, მაშინ ესე იგი ეს აფრინდება ზევით. ეხლა იმისათვის, რომ დავადგინოთ რა ჰაერის მასა არის, ესე იგი, შიგნით, ჩვენ შეგვიძლია ვისარგებლოთ ამ ფორმულით. PV ეს არის m ჰაერისა μ-ზე RT. ხო? ესე იგი, წნევა ვიცით, რისი ტოლი არის, მოცულობა ვიცით, μ ვიცით, რომ ჰაერია, R და ტემპერატურა შიგნით არის T2. ასე რომ m ჰაერისა ეს არის ამ ფორმულიდან PV μ-ზე შეფარდებული RT2. ასე რომ ეს შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, თუ დაგვჭირდა აი ამ ფორმულას შევიტანთ. ეხლა რაც შეეხება ამონგდებ ძალას, F ამონგდები, ეს არის გარეთა ჰაერის სიმკვრივე, G-ზე და V არის, ესე იგი, ამ სფეროს მოცულობა. გარეთა ჰაერის სიმკვრივე შეგვიძლია აი ესეთი ფორმულით ვიპოვოთ. P არის ρ შეფარდებული μ-ზე RT1. ასე რომ ρ არის P μ RT1. ასე რომ ამონგდებით ძალა იქნება P μ RT1 G-ზე და V-ზე. ჩავწეროთ ახლა აფრენის პირობა, ესე იგი m ჰაერისა G-ზე პლუს mg ეს უდრის ρ ჰაერისა G-ზე და V-ზე. ნუ შევიტანოთ ახლა აქ ყველა სიდმო, ჯერ ეს G შეგვიძლია გავიტანოთ და გავკვეცოთ. m ჰაერისა ეს არის PV μ RT2 პლუს m უდრის ახლა გარეთა ჰაერის სიმკვრივე ეს არის P μ RT1 გამრავლებული V-ზე. ასე რომ m-ისთვის გამოგვივა ფორმულა P μ V RT1 minus P μ V RT2. ანუ m-ისთვის გვექნება P μ V R-ზე 1T1 minus 1T2. აი ესეთი მასა თუ იქნება, ესე იგი, ეს ჰაერის გარსი, მაშინ ესე იგი ეს სფერო აფრინდება ზევით. მე-11 ამოცანა. 0,2 მეგაპასკალის წნევისა და 15 გრადუსი ტემპერატურის დროს აირის მოცულობაა 5 ლიტრი. რას უდრის ამ მასის აირის მოცულობა ნორმალურ პირობებში? ნუ მოცემული არის, ესე იგი, რომ წნევა არის 0,2 მეგაპასკალი, ანუ 0,2 10-6 ხარისხად პასკალი, ტემპერატურა არის 15 გრადუს ცელსიუსი, ნუ კელვინებში ეგ არის 15 პლუს 273, ანუ 288 გრადუს კელვინი. ხო? მოცულობა V არის 5 ლიტრი, ანუ 5 10-3 ხარისხად მეტრ კუბი. ხო და ახლა გვეკითხებიან აი ამ მასის ჰაერი აირის, ესე იგი, რაღაც აირი არის. რისი ტოლი არის მისი მოცულობა ნორმალურ პირობებში. ახლა ნორმალური პირობები ნიშნავს, რომ P0 არის 10-5 პასკალი, ხოლო ტემპერატურა არის 0 გრადუს ცელსიუსი, ანუ კელვინებში ეს T0 არის 273 გრადუს კელვინი.
გვეკითხებიან რა მოცულობა ექნება აი ამ აირსო. ნორმალურ პირობებში. დავწეროთ ჯერ ამ პირობებში, ესე იგი P გამრავლებული V-ზე, ეს არის M μ-ზე RT. ახლა ნორმალურ პირობებში P0 V-ზე არის M μ-ზე RT0. V პირველით აღნიშნოთ ეს. გავყოთ მეორე განტოლება პირველზე, P0 V პირველი შეფარდებული PV-ზე, M μ ესენი გაიკვეცება, გვექნება T0 T პირველზე, ანუ V პირველის V-სთან შეფარდება, იქნება P გაყოფილი P0-ზე, T0 TR-ზე, ანუ V პირველი ტოლი იქნება V, P გაყოფილი P0-ზე, T0 TR-ზე. აი ესეთ მოცულობას დაეკავებს ნორმალურ პირობებში ეს აირი. 492. მუშა ნარევის რა წნევა დამყარდება ზილ 130-ის შიდაწვის ძრავის ცილინდრში, თუ შეკუმშვის ტაქტის ბოლოს ტემპერატურამ 50-დან 250 გრადუს ცელსიუსამდე აიწია. მოცულობა კი 0,75-დან 0,12 ლიტრამდე შემცირდა. საწყისი წნევა 80 კილოპასკალის ტოლია. ჩავწეროთ მოცემულობა. ტემპერატურა T პირველი იყო 50 გრადუს ცელსიუსი, T მეორე არის 250 გრადუს ცელსიუსი, V პირველი მოცულობა იყო 0,75 ლიტრი, V მეორე მოცულობა არის 0,12 ლიტრი. საწყისი წნევა P პირველი არის 80 კილოპასკალი. და რა წნევა დამყარდებაო, ხო? რისი ტოლი იქნებაო? P მეორე კუთხის ნიშნის ტოლია. ჯერ T პირველი გამოთვალოთ, ეს არის კაილვინებში. T პირველი პლუს 273, ეს 50 რო დავუმატო, ესე იგი 323 გრადუს კელვინი, T მეორე არის 250 პლუს 273, ეს გამოვა 523 გრადუს კელვინი. მოცულობები უნდა გადავიყვანო მეტ კუბებში. V პირველი არის 0,75 10 მინუს 3 ხარისხად მეტრ კუბი, V მეორე არის 0,12 10 მინუს 3 ხარისხად მეტრ კუბი, ხოლო P პირველი არის 80 კილოპასკალი, ესე იგი 10-ის მესამე ხარისხად პასკალი. დავწეროთ, აბა, აქ მთავარია რომ მასა არ იცვლება და ნივთიერების გვარობა არ იცვლება, ამიტომ P პირველი V პირველი არის M μ R T პირველი, ესე იგი M და μ არ იცვლება. P მეორე V მეორე არის M μ R T მეორე. გავყოთ მეორე განტოლება პირველზე, P2 V2 გაყოფილი P პირველ V პირველზე, იქნება T მეორე T პირველზე. აქედან P მეორე იქნება P პირველი V პირველი შეფარდებული V მეორეზე T2 TR-ზე. აი აქედან გამოვთვლით საბოლოო წნევას. მოდით ახლა შემდეგი ამოცანა გავაკეთოთ. 493. 493 ამოცანა.
ნორმალურ პირობებში მყოფი 1 მეტრ კუბი ბუნებრივი აირის დაწვისას გამოიყო 31 მეგაჯოული ენერგია. რა რაოდენობის ენერგია გამოიყოფა 10 მეტრ კუბი გაზის დაწვისას, თუ მისი წნევა არის 100 კილოპასკალი და ტემპერატურა 7 გრადუს ცელსიუსი. ნორმალური პირობები, ესე იგი P0 არის 10-ის მეხუთე ხარისხად პასკალი, ტემპერატურა T0 არის 0 გრადუს ცელსიუსი, ანუ კელვინებში არის 273 გრადუს კელვინი. და ამ მოცულობა იყო 1 მეტრ კუბი. და ვიცით რომ მაგ დროს გამოიყო Q5 აღნიშნოთ 36 მეგაჯოული ენერგია, ანუ 36 10-ის მეექვსე ხარისხად ჯოული ენერგია. და რამდენი გამოიყოფა ენერგიაო, თუ ავიღებთ მოცულობას V პირველს 10 კუბურ მეტრს და წნევა ამ აირისა იქნება 110 კილოპასკალი, ანუ 110 10-ის მესამე ხარისხად პასკალი და ტემპერატურა იქნება T იქნება 7 გრადუს ცელსიუსი, ანუ T1, ხო ეს P1 დავნიშნოთ, T1 იქნება 7 პლუს 273, ანუ 280 გრადუს კელვინი. რა ენერგია გამოიყოფა? Q პირველი არის კითხვის ნიშნის ტოლი. ეხლა გამოყოფილი ენერგია ცხადია მასის პროპორციული არის. ამიტომ ჩვენ უნდა დავთვალოთ პირველ შემთხვევაში მასა როგორი იყო, მეორე შემთხვევაში და რამდენჯერაც მეტი იქნება მეორე მასა პირველ მასასთან შედარებით, იმდენჯერ მეტი გამოიყოფა. დავწეროთ P0V არის M μ R T პირველი. ესე რომ საწყისი მასა იყო P0V μ-ზე R T პირველი. ხო, ნუ T0-ანი ბოდიში. საწყის ტემპერატურა იყო T0. ეხლა მეორე მდგომარეობისთვის დავწეროთ P1 V1 არის M1 μ R T1. ასე რომ ახალი მასა M1 იქნება P1 V1 μ R T1. გავყოთ M1 M-ზე, M1 M-ზე ტოლი იქნება P1 V1 შეფარდებული P0 V0-ზე ესე იგი T პირველი შეფარდებული T0-თან. ნუ მე ზეპირად გავაკეთე, ესე იგი ბოდიში აქ მოცადეთ ბოდიში T0 T1-თან. აი აქ ესე არის. ხო, ასე რომ M1 იქნება M ხო, ნუ არ გვინდა ესე იგი, თქვა რამდენჯერაც მეტი არის, ესე იგი ეს M1 M-ზე ამ რიცხვს მივიღებთ და ახალი გამოყოფილი ენერგია იქნება M1 M-ზე გამრავლებული აი ამ Q-ზე, რაც გამოიყო მანამდე. ეს იყო 493. 494 ამოცანა. ავტომობილი კამაზი 5320 დიზელის ძრავას ცილინდრში შეკუმშვის ტაქტის დასაწყისში ტემპერატურა იყო 50 გრადუს ცელსიუსი. ეს იგი T პირველი არის 50 გრადუს ცელსიუსი.
იპოვეთ ჰაერის ტემპერატურა ტაქტის ბოლოს, თუ მისი მოცულობა 17-ჯერ შემცირდა, ეს იგი V2 არის V1-ის მე-17, წნევა კი 50-ჯერ გაიზარდა, P2 არის 50 P1-ის ტოლი. უნდა გავიგოთ, რა ტემპერატურა დამყარდა. საწყისი ტემპერატურა T1 თუ იყო 50 გრადუს Celsius-ი, კელვინის სკალაზე ეს არის 50 პლუს 273, ანუ ეს გამოვა 323 გრადუს კელვინი. ჩავწეროთ P1 V1 არის m-ზე R T1. P2 V2 არის m-ზე R T2. ორი გავყოთ ერთმანეთზე. P1 P2-ზე, m-მ გაიკვეცება და R იქნება T1 T2-ზე. აქედან T2 გამოვა T1 გამრავლებული P2-ზე, აქ მოცულობები გამომჩა V1 V2-ზე. ესე იგი T1 P2 V2 შეფარდებული P1 V1-ზე. გამოვა T1 P2 არის 50 P1, V2 არის V1 მე-17. P1 17 V1. V1-თან გაიკვეცება P1 P1-თან, T2 გამოვა T1 50 მე-17. ეს დაახლოებით 3 ტოლი არის, ასე რომ T2 იქნება T1 3-ზე გამრავლებული, დაახლოებით, რა თქმა უნდა. კარგით, 495 ამოცანა. 495 ამოცანა. იდეალური აირის აბსოლუტური ტემპერატურის ორჯერ გადიდებისას წნევა გაიზარდა 25%-ით. რამდენჯერ შეიცვალა მოცულობა? ასე რომ აბსოლუტური ტემპერატურა ორჯერ გაიზარდა. ესე იგი T2 არის ორჯერ T1-ის ტოლი. ხოლო P2 არის P1-ს პლუს 25%-ით. ესე იგი 0,25 P1-ის, ანუ 1,25 P1-ის ტოლი გახდა. რამდენჯერ შეიცვალა მოცულობაო? V2-ის, V1-თან შეფარდებას ვთხოვენ. P1 V1 არის m-r T1, P2 V2 ეს m1. მასა ერთ და იგივე არის ბოდიში, ამიტომ მასას ინდექსი არ ჭირდება. m-r T2 გავყოთ მეორე განტოლება პირველზე, P2 V2 გაყოფილი P1 V1-ზე უდრის T2 გაყოფილი T1-ზე. ანუ V2 V1-ზე, აქედან იქნება P1 P2-ზე, T2 T1-ზე. შევიტანოთ, რომ აქ ეს არის P1 1,25 P1, აქ კი 2 T1, T1-ზე, T1-ები გაიკვეცება, P1-ებიც გაიკვეცება და გამოგვივა, რომ V2 V1-ზე არის 2 გაყოფილი 1,25-ზე. აი ამდენჯერ გაიზრდება ესე იგი ეს მოცულობა. 496 ამოცანა. რეზინის ნავი 7 გრადუს Celsius ტემპერატურაზე გაბერეს 108 კილოპასკალის საშუალო წნევამდე. არის თუ არა
გასკტომის საშიშროება ტემპერატურის 37 გრადუს ცელსიუსამდე აწევისას. თუ ზღვრული დასაშვები წნევა 110,6 კილოპასკალი. მოცულობის გადიდება კი არ უნდა აღემატებოდეს 4%-ს. რა უნდა გავაკეთოთ გასკტომის თავიდან ასაცილებლად? კარგი, ტემპერატურა T1 იყო 7 გრადუს ცელსიუსი, წნევა P1 იყო 108 კილოპასკალი, ხოლო შემდეგ ტემპერატურა გაიზარდა 37 გრადუს ცელსიუსამდე. ხოლო მაქსიმალური წნევა, რასაც დასაშვები არის, P2 არის, P2 მაქსიმალური, ხო? ეს არის 110,6 კილოპასკალი. ხოლო მოცულობის გადიდება დელტა V ეს მაქსიმალური მნიშვნელობა არის 4%, ანუ ეს არის 0,04 V პირველისა. ხო არ გასკდებაო, ესე იგი ეს ნავი. ხოდი ვნახოთ ჯერ გადავიყვანოთ, ესე იგი ეს T1, რომელიც 7 გრადუს ცელსიუსია კელვინებში, ეს არის 7 პლუს 273, ანუ 280 გრადუს კელვინი არის. შემდეგი ტემპერატურა არის 37 გრადუსი პლუს 273. ეს იქნება 310 გრადუს კელვინი. ხო, საწყისი მოცულობა თქვა თუ V1 არის, შემდეგი მოცულობა V2 არის V1 პლუს ეს დელტა V. ანუ ეს არის V1 პლუს 0,04 V1, ანუ V2 ეს გამოვიდა 1,04 V1-ის ტოლი. აბა ვნახოთ წნევა სადამდე გაიზრდებოდა. P1 V1 ეს არის M μ R T1, P2 V2 ეს არის M μ R T2. გავყოთ მეორე განტოლება პირველზე, P2 V2 გაყოფილი P1 V1-ზე იქნება T2 გაყოფილი T1-ზე. აქედან P2 იქნება V1 V2-ზე, T2 T1-ზე. აქ შეგვიძლია ხო V2-ის მაგივრად შევიტანოთ. მოკლედ P2 იქნება V1 1 გამრავლებული 1,04, T1 არის რაჯამება, ხო T2 არის 310 გაყოფილი 280-ზე. აქ V1 გაიკვეცება, ამიტომ ეს არის 310 გაყოფილი 280 გამრავლებული 1,04 და თუ ეს P2 წნევა მეტი არის ვიდრე P2 მაქსიმალურზე, მაშინ გასხდება ეს ნავი. ხოლო თუ P2 ნაკლებია P2 მაქსიმალურზე, მაშინ არ გასხდება. ეხლა თუ აღმოჩნდა რომ P2 მეტი გამოდის ვიდრე ეს, მაშინ შეგვიძლია ჰაერის ნაწილი გამოუშვათ და მაშინ არ გასხდება ეს. კარგი. 497 ამოცანა. 497 ამოცანა. 78 სურათზე ნაჩვენებია დამოკლებულ მანომეტრში ვერცხლისწყლის სვეტის მდგომარეობაში 19 გრადუს ცელსიუს ტემპერატურისა და 75 სანტიმეტრი ვერცხლის წნევის პირობებში. როდესაც მილი ჩაუშვეს ცხელ წყალში, მარცხენა მუხლში მყოფი ჰაერის სვეტი გაფართოვდა 7 სანტიმეტრამდე. გაიგეთ წყლის ტემპერატურა. აი მოდით კიდევ ერთხელ ესე იგი დავხატოთ ეს სურათი, აი ეგეთი რაღაცა იყო, ესე იგი აქ მანომეტრი არის. აქედან ნახეთ, ამას ღია ბოლო აქვს, აქ არის ვერცხლის წყალი
აქ მარცხენა მილში არის რაღაცა დონეზე, მარჯვენა მილში უფრო დაბალ დონეზე არის. ესე იგი, აქ მოდი ვნახოთ, ეს არის 6 სანტიმეტრი. 6 სანტიმეტრი, ეს არის აქედან აქამდე. ეს კი არის 5 სანტიმეტრი. ახლა ეს ვერცხლისწყალი არის, შეხედეთ, დონეთა სხვაობა არის აი აქამდე არის, ესე იგი 5 სანტიმეტრი. ხო, აი ახლა მოდით ვნახოთ, ესე იგი, ახლა აქ ხო, მოდი ჯერ ჩავწეროთ პირობები. ესე იგი, ტემპერატურა ტე-პირველი თუ იყო 19 გრადუს ცელსიუსიო და გარემოს წნევა P თუ იყო 75 სანტიმეტრი ვერცხლის სვეტის, მაშინ ესეთი სურათი გქონდაო. და ცხელ წყალში თუ ჩაუშვებენ, ესე იგი ამას, ესე იგი ეს 7 სანტიმეტრამდე გაიზრდება ამისი დონე. ხო, მოდი ჯერ ნურსად ჩაუშვებთ. მოდი შევხედოთ, ესე იგი რა მდგომარეობა გვაქვს აქ. ნახეთ, აი აქ არის თავისუფალი ზედაპირი, ვერცხლისწყალი არის, აი აქედან აქამდე არის ვერცხლისწყალი. აი შევხედოთ, ესე იგი აი ამ დონეს, მოდით. აი აქ ზევიდან რა აწვება აი ამ დონეს? ატმოსფერული წნევა. ამიტომ ამ დონეზე, აი მოდით O' დონე დავარქვათ მაგას. აქ წნევა არის ატმოსფერული. ესე იგი, დავწეროთ P ატმოსფერული. მოდი ეს აი P-თი გვაქვს აღნიშნული. ეხლა ეს წნევა აქ და აი აქ, ესე იგი ერთ და იგივე დონეზე, ერთგვაროვან სითხეში, წნევა ერთნაირია. ესე იგი, აქაც წნევა უნდა იყოს ატმოსფერული სტოლი. ეხლა აქ ატმოსფერულ წნევას რა ქმნის? ქმნის აი ეს 5 სანტიმეტრი სიმაღლის ვერცხლის წყლის სვეტი, ამიტომ ეს არის რო ვერცხლის წყლისა Ž-ზე და H0, ეს H0 მაქვს 5 სანტიმეტრი და პლუს კიდე აი აქ მყოფი აირი. მოდი მაგ აირის წნევა აღნიშნოთ, ну რაღაცა P-პირველით აღნიშნოთ. ეხლა ეს P არის ატმოსფერული წნევა, როგორც გითხარით, არა? ასე რომ ჩვენ ამ ფორმულიდან შეგვიძლია დავადგინოთ თავიდან რა წნევა ქონდა ამ აირს. ასე რომ ამ აირის წნევა P-პირველი არის ატმოსფერულ წნევას გამოკლებული რო ვერცხლისწყლისა Ž-H0. ეხლა ეს აი ვერცხლისწყლის ერთეულებში თუ არის 75 სანტიმეტრი ვერცხლისწყლის სვეტი და კიდე 5 სანტიმეტრი, ეს სხვაობა გამოვა 75-ს მინუს 5 სანტიმეტრი, ეს გამოვა 70 სანტიმეტრი. ასე რომ P-პირველი, ეს P შეგვიძლია დავწეროთ როგორც რო ვერცხლისწყლისა Ž-ზე და H1-ზე. ესე იგი, აი ეს H1 კიდევ ვიმეორებ. ეს იყო 75 სანტიმეტრი ვერცხლის წყლის სვეტის წნევა. ესე იგი, ეს გამოვა ამას გამოკლებული რო ვერცხლისა Ž-ზე და H0-ზე, ამიტომ ეს გამოვა რო ვერცხლისა Ž-ზე H1 მინუს H0, ეს გამოვა რო ვერცხლისა Ž-ზე, ну, აქ გამოვა 70 მილიმეტრი ვერცხლის სვეტის. ну, ეს რა გამოთვალოთ P-პირველი, რა გამოვა? 13.6 მესამე ხარისხად, ეს არის სიმკვრივე ვერცხლისწყლისა 10-ზე გამრავლებული და ნუ ეს მეტრებში უნდა გადავიყვანო 0.7. აი ეს არის საწყისი წნევა რისია? აი აქ მყოფი აირის. აი ახლა, როდესაც ცხელ წყალში ჩავყოფთ, ესე იგი ამას ნახეთ, ეს 1 სანტიმეტრით გადიდდაო. ესე იგი ეს ნიშნავს, რომ ეს დონე 1 სანტიმეტრით ჩამოვიდა ქვევით. ეხლა ეს თუ 1 სანტიმეტრით ჩამოვიდა, ეს ვერცხლისწყალი აქ 1 სანტიმეტრით ავა ზევით. ამიტომ ნახეთ ახლა რამდენი იქნება სხვაობა. ნახეთ, ეს 1 სანტიმეტრით ავიდა, ეს ჩამოვიდა, ამიტომ აი აქ დონეთა სხვაობა უკვე წარმოიშვება, იქნება 3 სანტიმეტრი. ასე რომ H მეორე არის 3 სანტიმეტრი დონეთა სხვაობა.
ასე რომ ახალი წნევა P2 აი აქ ყოფი აირისა ეგ იქნება ატმოსფერულ წნევას მინუს რho ვერცხლისა G H0 სადაც H0 არის 3 სანტიმეტრი. ამიტომ P2 იქნება ნუ ხლა 75-ს მინუს 3, ახლა 72 გამოვა. ეს იგი გამოვა 13.6/10-ის მესამე ათზე და 0.72. ეს არის მერენდელი წნევა. აი ახლა უკვე შეგვიძლია ამ აირისთვის, ესე იგი ეს არის აირის წნევა, ახალი წნევა, გაზრდილი. მოდი ჩავწეროთ საწყისი ამ აირისთვის მდგომარეობის განტოლება. P პირველი თავდაპირველ მოცულობაზე, V პირველზე ეს არის M μ-ზე RT პირველი. ეხლა მერენდელი P მეორე V მეორეზე არის M μ RT მეორე. ესე იგი V პირველი ეს არის განიკვეთის ფართობი აი ამ დახურული მილის გამრავლებული აი ამ სიმაღლეზე. მოდი ეს L0-ით აღნიშნოთ. ეს L0 არის 7 სანტიმეტრი, ესა 6 სანტიმეტრი თავიდან 6 სანტიმეტრი. ხოლო V მეორე არის S-ი გამრავლებული L პირველზე, სადაც L პირველი არის 7 სანტიმეტრი. გავყოთ ახლა ეს მეორე განტოლება პირველზე, P2 V2 გაყოფილი P პირველ V პირველზე, ეს იქნება, ესენი გაიკვეცება T მეორე T პირველზე. P მეორე და P პირველი გვაქვს, ეს დავწეროთ, ეს იგი P2 P1-ზე, S-ი L1-ზე, S-ი L0-ზე, ეს არის T2 T1-ზე. ესები გაიკვეცება, ასე რომ T2 იქნება T პირველი P2 P1-ზე, L პირველი L0-ზე. ეს იქნება საბოლოო ტემპერატურა ამ აირის. ესე იგი და ნუ იმ წყლის ტემპერატურაც მაგის ტოლი გამოვა. ხოლო P2 P1 ესე იგი უკვე გვაქვს ეს რიცხვები ყველაფერი. ნუ ბარემ აქ უმრავლესობა სიდიდეებისა გაიკვეცება, დაგიწერთ ასე იგი მაშინ T2 იქნება T პირველი, P2 არის 13.6/10-ის მესამე G-ზე 10-ზე და 0.72. L1 არის 7, აქ არის 13.6/10-ის მესამე 10-ზე 0.7-ზე 6-ზე. ესენი ყველაფერი გაიკვეცება, ეს ნოლებიც წავა და 72.7-ზე 7.6-ზე. 7-7-თანაც გაიკვეცება, ხო, აქ კიდე T პირველი. ეს იქნება T პირველი 72 და 6 ეს მომცემს 12-ს, ეს იგი 12 T პირველი ლამდე გაცხელდება ეს აირი. არა, 72 კი არა, ეს 7.2 არის, ბოდიში 1.2. აქ 10-ზე რო გავამრავლებ, 0.72 10-ზე რო გავამრავლე ეგენი, ხო? 7.2-ია, ესე იგი და 1.2 T1 იქნება, იმიტომ რომ 12 ძალიან ბევრი გამოვიდოდა. კარგით, ეს იყო 497 ამოცანა და აქ ბოლო ამოცანა არის 498 ამოცანა. ცხრილში შეტანილია სტანდარტული ატმოსფეროს მონაცემების სხვადასხვა H სიმაღლეზე. T აბსოლუტური ტემპერატურა, P ატმოსფერული წნევა, ρ ჰაერის სიმკვრივე, N მოლეკულების კონცენტრაცია, V მოლეკულების საშუალო კვადრატული სიჩქარე, E მოლეკულების გაატანითი მოძრაობის საშუალო კინეტიკური ენერგია. ორი მოცემული მნიშვნელობით იპოვე დანარჩენი 4 სიმაღლის თითოეულ მნიშვნელობისათვის. ჰაერის მოლეკულური მასა ყველა სიმაღლეზე ერთნაირი არის.
ნუ ხა ეს ფორმულები ჩვენ ყველა ქონდა გამოყენებული. ამიტომ ნუ აი ფაქტურად ერთი ფორმულა არის P არის NKT, ესე იგი P არის ნუ აი PV არის M μ-ზე RT, ხო? ესე იგი აქედან P არის ρ გაყოფილი μ-ზე RT. ხლა თუ P და T მოცემულია და ρ, ნუ μ, ესე იგი ρ შეგვიძლია ვიპოვოთ. რაც შეეხება საშუალო ენერგიას, ესე იგი ეს არის 3/2 ბოლცმანის მუდმივა გამრავლებული ტემპერატურაზე. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ არ გაგიჭირდებათ ამ ამოცანის დამოუკიდებლად გაკეთება.